პლანეტა დედამიწა. ის პატარაა, მაგრამ არ არის მარტო. მზე ათბობს და სიცოცხლეს ჩუქნის. სხვა პლანეტები კი ხელს უწყობენ მას შეინარჩუნოს გადარჩენისათვის საჭირო დისტანცია მზისაგან. ასეთივე ჰარმონიაშია დედამიწაზე არსებული სტიქიები, თუ არსებები, მცენარეები და მიწა და წყალი, ცხოველები, ბალახის ჭამიები და მტაცებლები და ბოლოს ვართ ჩვენ ადამიანები. ამ ყველაფრის შესახებ ვიცით და ვხედავთ, მაგრამ ხანდახან მგონია, რომ დედამიწაზე რაც ხდება, ყველამ უფრო კარგად იცის ვიდრე ადამიანმა. ბოცო და გვანცა. დიახ, თუნდაც ის ბოცო და გვანცა, რომლებიც ყოველ ზაფხულს ისვენებენ ჩვენ სოფელში. გვანცამ ბოცოს მთის წვერიდან საოცარი ხედი უნდა აჩვენოს. თითქოს ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ ზღაპრული გაგრძელებით. ნუ გეშინია, მოდი. სწრაფად გადმოიარე და ადვილად გადმოხვალ. ნუ გეშინია, მე დაგიჭერ. მაშინაც ეგრე მითხარი, ჭინჭრებში რომ ჩავარდი და სულ დავისუსხე. ისე ბებია მითხრა, რომ ჭინჭრით დასუსხვა კარგი ყოფილა ჯანმრთელობისთვის. ხო და ახლა მეც ჩაგაგდებ ამ პატარა მდინარეში და იქაც იქნება ალბათ რაიმე ჯანმრთელობისთვის სასარგებლო, მაგალითად წვეტიანი ქვა. ისე გვანცა, როგორ მინდა იცი ამ მდინარეში ბანაობა. დიდი სიამოვნებით ვიცურავებდი, მაგრამ მოჩურჩულე მთის წვერზე დროზე თუ არ ავედით, დაგვაღამდება და მერე უკან ვეღარ დავბრუნდებით. აუ, რით ვერ მივედით რა ხანია მოვდივართ. მოვედით უკვე ბოცო. ვა, მოვედით? მოდი. აჰა. ძალიან ლამაზი ჩანს აქედან ყველაფერი. შარშან რომ ამოვედი პირველად, მაშინ თქვი რომ ყოველ წელს ამოვიდოდი აქ, მოჩურჩულე მთაზე. მოჩურჩულე რატო ქვია? არ ვიცი, მაგრამ აქაურები ასე ამბობენ, რომ ამ მთაზე ყველაფერი ლაპარაკობს. ოღონდ კარგად უნდა მოусმინო, რომ გაიგონო რას ჩურჩულებენო. მე არ მესმის რას გահკივის ეს ფრინველი, მაგრამ აქაურობა მართლა ძალიან ლამაზია. იქ რა არის ბოცო, შენ მეორე მხარეს არ გაგიხედავს ჯერ. მეორე მხარეს? აბა თუ მიმასწრებ. ეს არის ლამაზი? რა, არ მოგწონს? ვაი, ეს რა უქნიათ, რა საშინელება ჩაუდენიათ. აქ ხომ ურთხმელის ტყე იყო. იყო, დიდი ამბავი. სამაგიეროდ კარგი ავეჯი გაიყიდება მაღაზიებში. იყიდი ისი ამოვნებ და ეს წყენაც დაგავიწყდება. რას ამბობ? გაგიჟდი? რა მოხდა? აქეთ ამ მხარეს ხო დარჩა სილამაზე. ანუ, კაი სავარძელიც გვექნება და სილამაზეც. რას აკეთებ, ბოცო? აბახი არ არის და იქნება მან მაინც გაიხაროს. შენ ისევ ხუმრობის ხასიათზე ხარ, ხო? თუ ასე გაგრძელდა, ეს სილამაზეც აღარ იქნება და სავარძელსაც ძირი გაძრება ერთშვენიერ დღეს. კარგი ხო, უბრალოდ შენი გამხიარულება მინდოდა თორემ. ისე მართლა საშინელება ამ ხელად ყერო გაჩეხეს, ან ჰაერი არ უნდათ, ან წყალი. ჰაერის რა გითხრა, მაგრამ წყალი ნამდვილად არ მოაკლდებათ. რატო, წყალიც ხო დაშრება? ოდესღაც კი, მაგრამ სანამ დაშრება, ჯერ მოვარდნილი მეწყერი წალეკავს აქაურობას. ეს ტყე ხომ ზედმეტი წლისგანაც იცავდა აქაურობას. ეს ნამდვილად არ ვიცოდი. მეც არ ვიცოდი, სანამ არ წავიკითხე. ეს რა ხმაურია? არ ვიცი, რამე ხო არ მოსდევ თემოდა. ჩავალ და ვნახავ. არა, არ ჩახვიდე. რაც არ უნდა იყოს, კარგი, არაფერი იქნება თუ ყველა გაურბის. რას ამბობ, გვანცა? მე ხომ კაცი ვარ. ისი უნდა შემეშინდეს? არ გინდა, არა, ნუ მიცხრები. არ გინდა, ბოცო, გთხოვ.
რა ხდება გვანცა? როცა დროზე ამოდის სანამ თა ჩამოშვილა. ვაიმე ბოცო რა გვეშველება? ნუ გეშინია გვანცა, გადავრჩები. უბრალოდ რამე თოკის მაგვარი უნდა მომიტანო რომ ამოუძვრე აქედან. გადის ღარბო, გამიშვი. არ ჩამოგდები ხვეწები და მე ბრწაბლს გაჭმევ. ვაიმე, მიშველე გვანცა. რა იყო? ტოტი ხომ არ გიტყდება? არა, მოლანდებები მაქვს. ზღარბი მელაპარაკება, ზღარბი. ისე რომ იცოდე გენაცვალე, მე ზუზუ მქვია. რა? ზუზუ? რა? ვინ არის ზუზუ? ვის ელაპარაკები? რა ვიცი, ზღარბია სახელად ზუზუ. მე ბოცო ვარ ზუზუ. სასიამოვნოა გენაცვალე. ამომიყვანე რა. რაო? გონი გაგიჟდა. ზღარბს ელაპარაკება. ახლა შენ იგივეს არ აკეთებ? რა? ხო, ზღარბს ელაპარაკები. ზაზას. მე ზაზა მქვია. ის კიდე ქვემოთ რომ არის, ჩემი ცოლი ზუზუ გახლავთ. კი, მაგრამ თქვენ ლაპარაკობთ? კი, როცა ძალიან გვიჭირს ვლაპარაკობთ, აბა. აი მაგალითად გალილეო გალილეის დედამიწა რომ ბრუნავს, ნიანგ მოუთხრა. მერე მაგის დაშაზე, რაც მაგან ცრემლები ყარა, არ ვიცი მეჩვენება თუ რა არის, მაგრამ ახლა ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარია მე ჩემი მეგობარი და შენი ზუზუ გადაარჩინო. ჩემი ცოლი ზუზუ, მე ასევე ძახი მას. კი ბატონო, როგორც გნებავთ, მაგრამ ახლა ჯობია თოკის მაგვარი ვიპოვოთ რამე. თქვენ ხომ არა გაქვთ? გენაცვალე, ზღარბებს აბა თოკი საიდან უნდა გქონდეთ? წესით ლაპარაკიც არ უნდა იცოდეთ, მაგრამ სად ვიპოვო რამე თოკის მაგვარი? აი, ეს რომ ჩაუშვა, ამას მოვტეხავ და იქნებ რამენერად ამოვიყვანო. ეგ არის ურთხელი, იგივე უთხოვარი, გადაშენების პირსაა. თან მისი წიწვები და სხვა ნაწილები ძალიან მომწავლელია, არ გირჩევ. აი ზამთარში კი ძალიან ბევრი ფრინველი იკვებება ურთხელის ნაყოფით. და ნუ დატოვებთ მშიეს ფრინველებს? მაშინ იქნებ ეს ხე გამოდგეს. ეს ხომ ლაფანია, ის ჭალის ტყეებს ქმნის მდინარის გასწვრივ. ჭალის ტყეები კი ბიოლოგიური მრავალფეროვნების თვალსაზრისით ძალიან მდიდარია. იქ უამრავი სახეობის ცხოველისთვის საარსებო გარემო იქმნება. ლაფანის შექმნილ ჭალებში ბინადრობს იხვი შენხა ჩემი ბატონი, ბატი, ყანჩა, კუ, ბაყაყი, გველი და ასე შემდეგ. წითელი წიგნიდანაც ხვდებიან იქ ვიღაცეები, მაგალითად წავი და თახვი. ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ჭალა განადგურდა, ამიტომ თახვები გადაშენების პირს არიან. აბა რა ვქნა? ცხოველებს რომ ვთხოვ, არ დაგვეხმარებია? მე ხო გეხმარები? შენ მე კი არა, მე მგონი ამ ხეებს უფრო ეხმარები. აბა ეგრე არ გამოვა? შენ თუ ხეებს დაამტრევ, ერთ მეგობარს კი უშველი, მაგრამ მეორეს დაყუპავ. ბუნებაში ჩემო გვანცა არაფერია ზედმეტი. აი ხომ ნახე ადამიანებმა ტყე რომ გაჩეხეს რა მოხდა. ამიტომ ბოცოს ისე უნდა უშველოთ რომ არაფერი გავაფუჭოთ. მანამდე კი ისხდენ ხეზე, იცი? მე არ ვიეჭვიანებ. თანის ხომ საკმლის ხეა. მისი ფესვები 15 მეტრზე აღწევს მიწაში. ასე რომ სანამ ჩვენ მათ დავეხმარებით, ჩვენი მეგობარი ხე ჩვენებს საიმედოდ შეინახავს. ის თხოვო დახმარება. იქნებ ჯიქი დაგვეხმაროს, იგი ხომ ძალიან ძლიერია. ჯიქები ხო დღეს ძალიან იშვიათია მთელს კავკასიაში. ირანსა და რუსეთის სამხრეთ ნაწილის ჩათვლით, მხოლოდ 40 თუ 50 ჯიქი ბინადრობს. საქართველოში კი ერთადერთი ჯიქი არსებობს ვაშლოვანის პარკის ტერიტორიაზე. მაშინ, აბა რა ვქნათ? იქნებ ჯიხვი დაგვეხმაროს. მეგობარო, დაგვეხმარები? შენ დიდი სიამოვნებით დაგეხმარებოდი, მაგრამ ამათ არა. რატომ? რა დაგიშავეთ? და რა დაგიშავეთ ჯიხვებმა? გართობის მიზნით რომ ნადირობთ ჩვენზე. მერე ჩვენი ვერქებით რომ გრძელ-გრძელ სადღერძელოებს ვსვავთ სამშობლოზე, მის სილამაზეზე, ფლორასა და ფაუნაზე, ა? კი, მაგრამ მე და ბოცოს არაფერი დაგვიშავებია, არც თქვენთვის და არც სხვა ცხოველებისთვის. კი, მაგრამ არც ხელი შეგიშლიათ სხვებისთვის. არ ვიცი, დანარჩენებსაც დაელაპარაკეთ და ვნახოთ. თუ ვინმესთვის რამე სიკეთე გაქვთ გაკეთებული, მაშინ მეც მოგეხმარებით. შენ მაინც დაგვეხმარე, შევარდენო. შენზეც ხომ არ ნადირობენ ადამიანები? როგორ არ ნადირობენ? ნადირობენ და მეცაც გეტყვი. ბუდეებსაც გვინგრევენ. ის ტყე, სადაც ცხოვრობდით, სულ გაჩეხეს და გადაშენების პირას ვართ. შენ მაინც დაგვეხმარე, მელაკუდა. შენ ხომ ჩვენ ზოოპარკებში 15-20 წელი ცოცხლობ. ისე კი ბუნებაში სულ რამდენიმე. დიდხანს კი ვცოცხლობ, თუ ადამიანებმა არ მოგყოლეს და ქურქის საყელოდ არ გამოგვიყენეს.
ვაიმე, აბა რა ვქნა? როგორ ვუშვალო ჩემს მეგობარს? გაიხსენე, იქნება რამე სიკეთე გაკეთებული გარემოსათვის. მოუყევი იქნებ გული გაუთმოთ ამ დაჩაგულ და გადანჭულ ცხოველებს. ახლა ისე ვარ დაბნეული, რომ ვერაფერს ვიხსენებ, მაგრამ გპირდები, აქედან რომ ჩავალ, ყველას დავარწმუნებ იმაში, რომ არ უნდა მოჭრან ხეები, არ უნდა ინადირონ თქვენზე და პირიქით, ხელი უნდა შეუწყონ თქვენს გამრავლებას. და იქნებ იმაშიც დაარწმუნოთ, რომ მე ავთარი არა ვარ საშიში მტაცებელი. მომიგონეს ვითომ ბავშვებს ვიტაცებ და მკვდრები ამომაქვს მიწიდან. აი, ასეთ საშინელ ჭორებსაც კი გვირცელებენ ადამიანები. დიახ? მაპატიეთ, ხანდახან ძალიან უგდურები ვართ ადამიანები. არ ვფრთხილდებით იმას, რაც ყველაზე ძვირფასი და მნიშვნელოვანია. ვუნგრებთ ცხოვრებას ცხოველებს, განადგურებთ ტყეებს და ამით ჩვენთვისაც სასიკვდილო განაჩენი გამოგვაქვს. ძალიან გთხოვთ, დაგვეხმარეთ, რომ მე და ჩემმა მეგობარმა შევძლოთ თქვენი შველა. ხეც დამირგავს, პატარა სახლიც გამიკეთებია ბეღურებისთვის, მაგრამ ვიცი, რომ ეს არ არის საკმარისი. მოგვეცით კიდევ ერთი შანსი და დაგიმტკიცებთ, რომ უფრო მეტის გაკეთება შეგვიძლია. ჩვენ ცხოველებს გაცილებით მეტი სარგებლის მოტანა შეგვიძლია, ვიდრე უბრალოდ მწვადები. მოდით, ჩემო ძმებო, დავეხმაროთ ამ ადამიანებს, რომლებსაც მაინც მთელი ცხოვრება ვეხმარებით, თუმცა ისინი ვერ ხედავენ. მიუხედავად ამისა, მე მჯერა, რომ სიკეთე და კეთილგონიერება გაიმართლებს. გვანცა, სადა ხარ? გვიშველე დროზე. ვაიმე, მიშველე გვანცა. მოგეშინია, შხამიანი არ ვარ. მომეჭიდე.